ორგანიზაციამ საზოგადოებას ბიაფის განვითარების პროექტის ფარგლებში მიმდინარე ფოტოტრენინგის შედეგები გააცნო. გასული 10 დღის განმავლობაში 20 ფოტოგრაფს ტრენინგს ებრაელი ფოტოხელოვანი იგორ კრუტეტი უტარებდა. სწავლებები პრაქტიკული უნარ-ჩვევების გამომუშავებასა და კომერციული ფოტოგრაფიის საკითხების დაუფლებას ისახავდა მიზნად. ტრენინგის ფარგლებში გადაღებული ფოტოების გამოფენა დღეს დრამატული თეატრის საგამოფენო დარბაზში მოეწყო. ბიაფი ფოტოხელოვანთა სწავლების პროგრამას ფონდ ღია საზოგადოება საქართველოს ფინანსური მხარდაჭერით ახორციელებს. მე არ გამიხველები ყურადღება ნახატის გაფოტოებას და იგორის ტრენინგები იყო ზუსტად რემბრანდტის და იმის რემბრანდტის ასეთი მხატვრების მიბაძვა ფოტოგრაფიით. ეს არის გამოფენილი ის ნამუშევარი, რომელიც გადაიღეს ამ ერთი კვირის განმავლობაში, ანუ იმ ასე ვთქვათ მეთოდოლოგიით, რაც აუხსნა და იმედია რომ შემდგომში ძალიან გამოადგება და თან ახლა მით უმეტეს ფოტოგრაფია საკმაოდ ისეთი საინტერესო ერთი მხრივ და თან მოთხოვნადი და პროფესიაც ხდება და ბევრი ახალგაზრდისთვის შეიძლება არა მარტო ზოგადად ინტერესის სფერო იყო და ჰობის სფერო, არამედ თუნდაც რაღაც შემოსავლის წყაროც იყოს.